Украинис აღმოსავლეთში ინტენსიური ბრძოლები მიმდინარეობს. Украинელი სამხედროები მდინარე დნიპროზე სტრატეგიულად მნიშვნელოვან კინბურნის ნახევარკუნძულის გათავისუფლებას ცდილობენ. Ნახევარკუნძულის გავლით გზა იხსნება როგორც ხერსონისკენ, ისე მიკოლაევისკენ. Ეს ის ადგილებია, რომლებიც ორივე არმიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Ამ ადგილებში ასევე ხშირია ნაღმები, რომელთა განეიტრალებაც აუცილებელია. Ჩვენ 2 ჰექტარი მიწის ფართობის შევამოწმეთ და 50 ნაღმი აღმოაჩინეთ. Მათგან მხოლოდ 10 იყო ადვილად შესამჩნევი. Იდე უფრო აღმოსავლეთით დონეცკის რეგიონში უკრაინელი სამხედროები მრავალჯერადი სარაკეტო სისტემებით რუსი სამხედროების მომარაგების პუნქტებს აზიანებენ. Водка. Გავდივართ და ვიკავებთ პოზიციას. მომამზადებთ მანქანას. უმიზნებთ და ვისვრით. Ამის შემდეგ კი ვტოვებთ იმ ადგილს. После быстро сворачиваемся и завершаем место стрельбы. Амодроулат რუსეთის თავდაცვის სამინისტრო აუცილებს ინფორმაციას, რომ რუსმა სამხედროებმა გაანადგურეს უკრაინელთა საბრძოლო მასალის საწყობი ზაპოროჟიის რეგიონში. მათ თითქმით მათ ასევე ჩამოაგდეს 9 უკრაინული უპილოტო საფრენი აპარატი. Თუმცა უკრაინული ძალები აცხადებენ, რომ რუსეთის თავდასხმების მიუხედავად ისინი მაინც მტკიცედ დგანან.